სამწუხაროდ ჭელაში არის დაძაბული მდგომარეობა. ჭელა არის ალბათ ერთი და პირველი და ამ თემაზე არის გამორიცხული საქართველოში. სხვა კონკრეტულმა სიტუაციებმაც მიგვიყვანოს ისეთი ზოგადი თემის და საკითხის გადაჭრის აუცილებლობამდე, როგორიც არის მინარეთების თემა. ეს არ უნდა იყოს ტაბუდადებული თემა, ჩემი აზრით, და საქართველოს საზოგადოებას ადრე თუ გვიან მოუწევს ჯანსაღად ყოველგვარი ემოციების და მე ვიტყოდი ისტერიის გარეშე და დაპირისპირების გარეშე, რადგან ეს ჩვენ არ გვჩვევია. იმჟელოს შემდეგ საკითხზე უნდა იყოს თუ არა ჩვენს ქვეყანაში მინარეთები. მინარეთის ქონა არ ქონაზე არ არის დამოკიდებული ჩვენს ქვეყანაში იქნება თუ არა მეჩეთში ლოცვა. ჭელაში, იმ მეჩეთში, სადაც მინარეთი როგორც ჩანს უკვე არის მოხსნილი, ლოცვას არაფერი ხელს არ უშლის. და ეს არის ამ ეტაპზე ყველაზე მთავარი. რა შეეხება თვითონ მინარეთს? თუ კი საბაჟოს შემოვიდა ის ტვირთი, რომელიც მარტივენაზე რომ ვთქვათ გაეპარა, უნდა დადგეს კონკრეტული მებაჟის ან მებაჟეების პასუხისმგებლობის საკითხი. როდესაც დამტკიცდება, რომ შემოსულია, როგორც ახლა ირკვევა, სავარაუდოდ კოდ შეცვლილი და შემოპარებული ტვირთი, რომელსაც თურქეთის მხარეს ერქვა მინარეთი და როდესაც საქართველოში შემოვიდა, მას დაერქვა მეტალის კონსტრუქცია, მიუხედავად ამისა მებაჟეს ევალებოდა შეესრულებინა ზედმიწევნით თავისი მოვალეობა. მაგრამ როდესაც ეს კონსტრუქცია, ეგრეთ წოდებული, შემოვიდა, გაიარა საქართველოს ტერიტორია და მოხვდა მეჩეთზე, მე როგორც მართლმადიდებელი მორწმუნე შემეშინდებოდა, შევხებოდი თუნდაც უკანონოდ მეჩეთზე აღმართულ მინარეთს. მაგრამ ეს ჩემი პირადი მიდგომა ამ საკითხისადმი. ეს მინარეთი ამ მეჩეთზე მოხვდა უკანონოდ. გამგეობამ და საკრებულომ, რომლებიც რჩება დღემდე ნაციონალების ფორპოსტად ადიგენში, მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს. დანანებით უნდა აღნიშნო, რომ ნაციონალური მოძრაობის პარტია რელიგიაზე და რელიგიურ დაწესებულებსა და შენობებზე აგრესიას მიჩვეული იყო წარსულში. სამწუხაროა, რომ მოხდა ის, რაც მოხდა. თუმცა ხაზგასმით უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ვერც ერთი უკანონო კონსტრუქცია საქართველოში, რა პრეტექსტითაც არ უნდა იყოს, ეს ვერ უნდა აღიმართოს. მაგრამ მე როგორც ამთავრობის ერთ-ერთი რიგითი წევრი, ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ მეტი მუშაობა მოხდეს ხოლმე პრევენციის და წინარე სტადიებზე, და როცა უკვე მინარეთი აღმართულია, იქ გამორიცხული იყოს ხოლმე ყველანაირი ძალისმიერი მიდგომა, ძალისმიერი მიდგომა საკითხისადმი. ჩემი ინფორმაციით მიმდინარეობს ექსპერტიზა, რომ დადგინდეს მოხდა თუ არა უკანონოდ კონსტრუქციის მინარეთის შემოტანა საქართველოში. ის, რომ ზოგიერთმა ადამიანმა გაბედა და წინააღმდეგობა გაუწია პოლიციას, მათ უნდა ესმოდეთ, რომ პოლიციაზე ხელის აღმართვისთვის ყველა თანაბრად დავისჯებით, ყველა მწამსის მქონე ადამიანები. ეს არის ახლა ასე და ასე იქნება მომავალშიც. მე მინდა მოუწოდო ყველა მუსლიმს და პირველ რიგში მუფტებს. მეც ვიქნებოდი მათ ადგილას შეურაცხყოფილი იმით, თუ რა მოხდა, მაგრამ დანანება მინდა გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ მუსლიმმა სასულიერო პირებმა დაუშვეს ერთ ღამეში ჩუმად მინარეთის აღმართვა ისე, რომ არც ადგილობრივი მოსახლეობა, სხვა მრწამსის მატარებელი ჩააყენეს საქმის კურში და არც ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლება. თუ ჩვენ გვინდა ტაძრების, მეჩეთების, მინარეთების მშენებლობა, ამისათვის არსებობს ურთიერთობის სხვა ფორმა, ვიდრე ღამე მინარეთების აღმართვა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, იმგვარი ფორმით, რა ფორმითაც ამის დემონტაჟი მოხდა, ჩემთვის
ერთი მოქალაქისათვის არის აბსოლუტურად მიუღებელი.